America și Arta Bulistate, Visel, Cisa, Cartoși, Kelly, Degnani, Parlament, și America, diplomati, Parlament, Istau, Domareșa, Lopa, Apua, și Ustuteba, oficial, Urat, Snobiliar, Aristura, Ikneba, și Hodri, sunt Tauari, Tema, Dașinar, Stumce, Savara, Udot, Saubari, America și Arta Bulistate, Vismir, Otri, Cartoli, Mosa, Martista, Sancțire, Bașehe, Amastan, Arsebul, informații, Agniștuni, și Hodre, Mosa, Martle, Vista, Sancțire, Vista, Obazigada, Cotele, Biska, Amutska, Debam, Deda, Ikegma. Საქართველოს და აზერბაიჯანი ევროპისთვის გადამწყვეტ როლს თამაშობენ. Ჩვენ გეგმავთ, რომ 2027 წლისთვის ევროპას მიეწოდოთ 20 მილიარდი კუბური მეტრი აირი. Განცხადება აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა გააკეთა. ალიევმა წყალქვეშა ელექტროკაბელზე და საქართველოსთან ტვირთ დრუნვის მაჩვენებელზეც ისაუბრა. Აზერბაიჯანის პრეზიდენტი იმედოვნებს, რომ შუა დერეფნით ახალი ტვირთების გატარება მოხდება. Თავის მხრივ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ აზერბაიჯანი საქართველოს მეგობარი და ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი ქვეყანაა. Განცხადებები ორი ქვეყნის ლიდერებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ გააკეთეს, რომელიც აზერბაიჯანში ოფიციალური ვიზიტის შედეგად შედგა საქართველოს პრემიერ-მინისტრის. Გავლენიანი ამერიკული კვლევითი ცენტრის Heritage Foundation-ის ბოლო კვლევაში საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში მეცხრე პოზიციით დაქვეითდა და 76 ქვეყანას შორის 35 ადგილზე გადაინაცვლა. Შეიცვალა ქვეყნის სტატუსიც, აქამდე საქართველო მეტწილად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში შედიოდა, ახლა კი ზომიერად თავისუფალი ქვეყნების ჯგუფში ჩამოინაცვლა. ორგანიზაცია ქვეყნების შეფასების ერთ-ერთ კრიტერიუმად რეგულაციების ეფექტიანობის დონეს იყენებს. აქაც შეფასების სამი ინდიკატორიდან ორში საქართველოს პოზიციები გაუარესდა. რამდენად რეგულირებულია საქართველოს ეკონომიკა და სადვარ ბიზნეს რეგულირების დონით? ელენე გოგბერაშვილმა მოისმინა შეფასებები და თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, მოგესალმები, გისმენთ. Მოგესალმებით, ბექამ. Სანამ შეფასებებს მოვისმენთ, ისევ Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსს შევხედოთ და კონკრეტულად იმ კრიტერიუმს, რომელიც რეგულაციების ეფექტიანობას ბიზნესის თავისუფლების, შრომის თავისუფლების და მონეტარული თავისუფლების მიხედვით აფასებს. Როგორც მაყურებელი ინფოგრაფიკაზეც ნახავს, ბიზნესის თავისუფლების კრიტერიუმში საქართველოს ქულა 4.3%-ით გაუარესდა, რაც რეგულაციების გამკაცრებას უკავშირდება. წინა წელთან შედარებით 4 ქულით გაუარესდა საქართველოს ქულა მონეტარული თავისუფლების კრიტერიუმში, რაც მაღალმა ინფლაციამ განაპირობა, ხოლო შრომის თავისუფლების შეფასების ქულა პირიქით გაიზარდა. ბიზნესის თავისუფლების კრიტერიუმით საქართველოს პოზიციების გაუარესებას PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი ქვეყანაში ეკონომიკის და ბიზნესის რეგულირების მაღალი დონით ხსნის. გიორგი ხიშტავანის შეფასებით მნიშვნელოვნად გაფართოვდა, მათ შორის შრომის ინსპექციის მანდატი, იქმნება ახალი სააგენტოები და ხშირ შემთხვევაში ეს მიეწერება ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესს. მისი თქმით, მთავრობა იღებს ისეთ რეგულაციებს, რომლის მიღებასაც ასეთი სიხისტით ევროკავშირი საქართველოსგან არ ითხოვს. ამაზე მიუთითებს საქართველოს რეფორმების ასოციაციის მთავარი ეკონომისტიც. ხშირ შემთხვევაში ეს ბრალდება ევროინტეგრაციის პროცესს, ასოცირების ხელშეკრულებას და ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით უსამართლოდ ბრალდება. Და აი ამ ყველაფრის საბოლოო შედეგია ის გარემოება, რომ რეგულაციის დონით ქვეყანა უკვე აღარ არის თავისუფალი ეკონომიკა, არის რეგულირებული ეკონომიკა და არის რისკი, რომ ზედმეტად რეგულირებული ეკონომიკა გახდეს. Და ზედმეტი რეგულაციები ხშირ შემთხვევაში გულისხმობს ბიზნესის კეთების სირთულეს. რაც შეეხება რისკებს დაკავშირებულს აი ამ ყველაფრის დაკავშირებასთან, ასოცირების ხელშეკრულებასთან, მაგალითად უახლესი რაც მახსენდება, ეს იყო 48 საათიან სამუშაოს კვირასთან დაკავშირებული უეცარი ცვლილებები წლის ბოლოს და მანდაც ჩვენ ვიცით, რომ დასაბუთების ნაწილში მოხდა დასაბუთება, რომ ასე არის ორგანიზებული სამუშაო ბაზარი ევროკავშირის ქვეყნებში და ამას გთხოვს ჩვენ ევროკავშირი. Შემიძლია დაბედით გითხრათ, ჩვენ შევისწავლეთ ეს საკითხი და ეს ასე არ არის, ხომ? Ჩვენ მივიღეთ იმაზე უფრო კაცრი წესები დაკავშირებული სამუშაო პირის საათობრივ განაზღაურებასთან, ვიდრე გააჩნია ევროკავშირის ქვეყნებს, ნაწილს ქვეყნების და შესაბამისად, ნუ გამოდივართ რაც კათოლიკებზე, უფრო კათოლიკები. Იმ სივრცესთან შედარებითაც, სადაც ჩვენ მივისწრაფით ევროკავშირის სივრცესთან შედარებით, რეგულაციის ხარისხი ბუნებრივი არის გაცილებით დაბალი დღესდღეობით ჩვენთან საქართველოში, თუმცა მიდგომა, გადმოჩემი გადმოსახედიდან ყოველ შემთხვევაში, ყოველთვის უნდა იყოს ისეთი, რომ თუნდაც ის რეგულაციები, რომელიც ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის თვალსაზრისით არის მისაღები, მივიღოთ იმ
tabal nișnuze, romelit sacmari si ikneba, ase rotkvat kriteriumul vis da sakmaqopilebad da naklebat sheuknis tsnehs adgilobriv biznes da aseve mishnelovani komponenti rats aris. Განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რასაც ვისმენთ ხელისუფლების ცალკეული წარმომადგენლებისგან, მათ შორის თავისუფალ ბაზარში ჩარევის, ფასების რეგულირების მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები, ამ კუთხით უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. ეს არის ისეთი საკითხები, რომელთან თამაში ასე მარტივად არ შეიძლება თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში. მთავრობის წარმომადგენლებისგან უკვე პირველადი მოხმარების საქონლის ფასების რეგულირებაზე იყო გარკვეული მინიშნებები და მინიშნებებზე უფრო რთულად მოსასმენი საკითხი იყო ბიზნესმენების დაბარების, ასე რომ ვთქვათ, წყალებში მცდელობა და მათთან გასაუბრების ნაწილი, რომელიც დემოკრატიულ პირობებში არის ცალსახად მიუღებელი გზა ბიზნესთან ურთიერთობის და ზოგადად საზოგადოებასთან ურთიერთობის. Იურიდიული ფირმა BLC-ის პარტნიორი ართვლის, რომ საქართველოში ბიზნესის რეგულირების დონე მაღალია, თუმცა ქეთი კვარცხავას შეფასებით ბიზნესს ჭირდება ნაკლებად შემზღუდავი გარემო. მისი თქმით, ბიზნესის რეგისტრაციის თვალსაზრისით საქართველოში საუკეთესო სისტემაა, თუმცა როგორც ადგილობრივ, ისე უცხოელ ინვესტორს ნაკლები ბიუროკრატია სჭირდება. Ჩვენი ეკონომიკა არის მზარდი ეკონომიკა, ანუ ჯერჯერობით არ ვართ, ვთქვათ, ისეთი ფუფუნება არ გვაქვს, რომ განვითარებული დასავლური ეკონომიკების მსგავსი, ასე ვთქვათ, შემზღუდავი ნორმები შემოვიღოთ. ჩვენ მევალება პრაქტიკულად იმისათვის, რომ მიმზიდველი ბიზნეს გარემო ქონდეს, რომ ნაკლებად, ასე ვთქვათ, შემზღუდავი გარემო იყოს საქართველოში, მათ შორის ბიზნეს რეგულირების თვალსაზრისით, მათ შორის ნებართვების მოპოვების თვალსაზრისით, მათ შორის სიმარტივის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ქაღალდზე ერთია, მეორეა პრაქტიკაში როგორ ხდება. Ბიზნესი რეკლამის გამო არ შემოდის. როდესაც შემოდის ბიზნესი, ის ეკითხება ადგილზე სხვა ბიზნესს, ვთქვათ, აზრს. Და როდესაც უკვე კერძო დისკუსიებში ასე შემდეგ ისედაც, ასე ვთქვათ, ცოტა რთულ გარემოში ვართ ხო, საგარეო გეოპოლიტიკური ვითარებების გამო. Ჩვენ შიგნით უნდა ქონდეს იმდენად მიმზიდველი გარემო, რომ სხვებს გაუწიოთ კონკურენცია, როგორც დანიშნულების პუნქტმა ინვესტიციებისთვის. Რაც შეეხება თავად ბიზნესის პოზიციას, ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლებას ავალდებულებს და ეს ხარჯი მათ შორის ბიზნესია, თუმცა ამ შემთხვევაში კერძო სექტორი პროცესში მათი მეტი ჩართულობის საჭიროებაზე მიუთითებს. Გვაქვს ვალდებულებები აღებული, რომ საშუალო ევროპულ დონეს გაუთანაბრდეთ. Ეს არის ის ეგრეთ წოდებული დანახარჯი, სოციალური დანახარჯი, რომელიც ყველამ ერთად, მათ შორის პირველ რიგში ბიზნესმა, უნდა გადაიხადოს. საუბარია იმაზე, რომ ეს დონე რეგულირების გამომდინარეობს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებიდან, თუმცა ალბათ თვითონ გადაწყვეტილების მიღების დროს აუცილებელია მეტი ინკლუზიურობა, მეტი ჩართულობა კომპანიების, რატო იმისათვის, რომ თითოეულ ამ სტანდარტს, ამ რეგულაციას მოყვება ხოლმე თავისი გვერდითი ნეგატიური ეფექტები და ის ვინც იღებს გადაწყვეტილებას, მას უნდა ქონდეს სწორი წარმოდგენა იმ პოზიტიურ ეფექტზეც, რომელიც იგულისხმება რეგულაციაში და იმ გვერდით ნეგატიურ ეფექტზე, რომელიც შეიძლება მოყვეს. რატო? იმიტომ რომ ყველამ ერთად მე ვიფიქროთ, როგორ მოახდინოთ შემცირება, დაწევა ამ ტვირთების, რასაც ნეგატიურ ეფექტი ქვია. Სურსათის უნელობის კუთხით საქართველოს უწევს დაახლოებით 400-მდე დირექტივის და საკანონმდებლო აქტის მიმართ დაახლოება და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მორგებული იყოს საქართველოს რეალობასთან. Რა თქმა უნდა, ეს არ არის მოკლე პროცესი, გრძელვადიანი პროცესია და ამ საკანონმდებლო ცვლილებებს, რა თქმა უნდა, ხელი უნდა აუწყოს მერე ბიზნესმა და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ საკანონმდებლო ცვლილების დროს კონსულტაციების, ფართო კონსულტაციები ბიზნესთან და არა მხოლოდ კონსულტაციები, მათი რეკომენდაციების შესაბამისად მაქსიმალურად ოქროს შუალედის მოძებნა. ცვლილებები შრომის კანონმდებლობაში, შრომის ინსპექციის მანდატის გაზრდა, ფარმაცევტული სექტორის რეგულირება და ცვლილებები ჯანდაცვის სექტორში. ამასთან საუბარი სამომხმარებლო პროდუქტების ფასების რეგულირებაზე. ეს არის საკითხები, რაც ეკონომისტების შეფასებით არაპროგნოზირებადი ბიზნეს გარემოს და რეგიონში არაპროგნოზირებადი ეკონომიკური განვითარების პერსპექტივების გათვალისწინებით ქვეყნის ეკონომიკაზე დადებით გავლენას წარმოახდენს. ბექა. Მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. განაგრძოთ გადაცემას დღის სხვა თემებით. მცირე სიმძლავრის ელექტროსადგურები ქსელთან მიერთების ახალ საფასურს აპროტესტებენ. კომპანიებში ამბობენ, რომ მზის, ქარის და ჰიდროელექტროსადგურების ფლობელებს ემეკის ადგენილებით ქსელზე დაერთება გაეზარდათ. ეს საფასური კომპანიებში ფიქრობენ, რომ ქსელზე მიერთების ახალი საფასური ელექტროსადგურების მშენებლობას
გაძვირებს. შეგახსენებთ ცემეკმა 15 მეგავატამდე ელექტროსადგურებისთვის ქსელთან მიერთების წესი თებერვალში დაამტკიცა. ახალი წესებით 2-დან 15 მეგავატამდე სიმძლავრის ელექტროსადგურისთვის 1 მეგავატის მისაერთებელი სიმძლავრის საპასური 300,000 ლარით განისაზღვრა. Რა გათვლებით ხელმძღვანელმა რეგულირებელმა და რატომ ფიქრობენ ცემეკში, რომ რეგულაცია ინვესტორების მიმართ არადისკრიმინაციულ მიდგომას ითვალისწინებს? ნუგზარ ბერიძე, ცემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონ ნუგზარ, პირველ რიგში დღის წეს რიგში რატომ დადგა ეს საკითხი? ეს ამით რომ დავიწყოთ, ანუ მიზეზი, რის გამოც ცემეკმა ერთიანი ტარიფის დადგენაზე იმსჯელა? Ალბათ პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმ წინაპირობებზე, რომელიც ამ საფასურის დადგენას უძღო და ეს იყო საკმაოდ სოლიდური მასალა, რომელიც წინასწარ გაანალიზებული იქნა, თუმცა ამას ყველაფერს წინ უძღოდა ის საჩივრები, რომელიც შემოდიოდა სხვადასხვა დეველოპერებისაგან, ეხება მცირე ელექტროსადგურებს, რომლებიც მიერთებას ახორციელებდნენ გამანაწილებელ ქსელზე. წესების მიხედვით გამანაწილებელ ქსელზე გენერაციის ობიექტის მიერთება ხორციელდებოდა ტექნიკური პირობის საფუძველზე, რომელიც გაიცემოდა გამანაწილებელ ქსელის ოპერატორის მიერ ორი კვირის ვადაში, ხოლო დანარჩენი სამუშები, რომელიც ტექნიკურ პირობაში იქნებოდა აღწერილი, უნდა შეესრულებინა დეველოპერს. Იყო საკმაოდ დიდი რაოდენობის საჩივრები მასთან დაკავშირებით, რომ ამ შემთხვევაში გამაწვლელი ქსელის ოპერატორი, ასე ვთქვათ, ითხოვდა დეველოპერისაგან საკმაოდ დიდი მოცულობის სამუშაოების შესრულებას, არამარტო მიერთების წერტილში, არამედ მიმდებარე ქსელში, იმდენად რამდენადაც გამაწვლელი ქსელი ჩვეულებრივად ორიენტირებულია მოხმარებლის მომსახურებაზე, მის დატვირთვებზე და შესაბამისად გენერაციის ობიექტის მიერთება ქსელზე ითხოვს გარკვეულ სამუშაოების ჩატარებას. შეიძლება ეს სამუშაოები საკმაოდ დიდი იყო, ასე ვთქვათ, თავისი მოცულობითა და ღირებულებით და ამიტომაც კომისიაში შემოდიოდა საჩივრები. კომისიას აქვს სხვადასხვა ინსტრუმენტები. კონკრეტულ რიცხვებზე შეგვიძლია, ბატონ უგზარ, ვისაუბროთ? კონკრეტული რიცხვებზე, ანუ თქვენ ამ ახსენეთ, რომ დიდი იყო ეს საფასური. სიამოვნებით, სიამოვნებით. დიახ, აი კონკრეტული რიცხვები, მაგალითად 300,000 ლარი, რომელიც 1 მეგავატის შემთხვევაში დაადგინა კომისიამ, რატომ 300,000 და აქამდე როგორ იყო, თქვათ, აი შედარება რომ მოვიყვანოთ. აქამდე უკვე გითხარით, რომ აქამდე ხდებოდა ხოლო ტექნიკური პირობის გაცემა, ხოლო ყველა სამუშაო, რომელიც ტექნიკურ პირობაში იყო აღწერილი, უნდა შეესრულებინა დეველოპერს. და კომისიამ გაანალიზა დაახლოებით 40-მდე გაცემული ტექნიკური პირობა სტანდარტული ხარჯთაღრიცხვის მიხედვით და დაანგარიშების შედეგად და კომპანიასთან მოლაპარაკების შედეგად ჩამოყალიბდა ფასი 300,000 ლარი, რომელიც წარმოადგენს ამ მიერთების სამუშაოების მხოლოდ და მხოლოდ 60%. დანარჩენ 40% თავად ქსელის ოპერატორი გაიღებს. ეს გახლავთ ქსელის მზადყოფნის საფასური, რომელიც გულისხმობს მოცემული დეველოპერისათვის მიერთების, სხვაც მიერთებისა და წარმოებული ელექტროენერგიის ქსელის საშუალებით გადაცემის, ასე ვთქვათ, უფლებას და აქედან გაომდინარე ქსელის მზადყოფნის საფასური ემსახურება სწორედ აი ბიზნესის რაღაც ნაწილი. განაწილების ქსელის გაძლიერებას იმ მომენტისათვის, როდესაც მასში ჩაერთვება ელექტროსადგური. ბატონ უგზა, აი ბიზნესის რაღაც ნაწილი მაგალითად ზის ელექტრო, ჰელიოს ენერგი არის ასეთი კომპანია, თუ გესმით ჩემი, ხო, ჰელიოს ენერგი არის ასეთი კომპანია, რომელიც ამოს მაგალითად 5 მეგავატის სიმძლავრის პირობებში დაერთების საფასური იქნება 1,000,000 და ეს არის კაპიტალური დანახარჯების დაახლოებით 20%-ო ჩვენთვის, ზის ელექტროსადგურზე საუბრობ. და ეს არის ძალიან მაღალიო. ანუ ეთანხმებით ამ შეფასებას? ანუ ზის ელექტროსადგურებისთვის ეს არის მიუღებელი ტარიფი, ეს არის ძალიან მაღალი. თან ჰელიოს ენერგი ამბობს, რომ შეიძლება ქვესადგური იყოს ახლოს და ამ შემთხვევაშიც იგივე თქვა 300,000 ლარის გადახდა უწევთ. მინდა გითხრათ, რომ ჩვეულებრივად ელექტროსადგური და საერთოდ მოხმარებელი შეიძლება იყოს ქვესადგურთან ახლოს ან ძალიან შორს. როდესაც ცემეკი მსჯელობს საფასურის დადგენაზე, ამ შემთხვევაში ხდება იმ ხარჯების, ასე ვთქვათ, დათვლა, რომელიც აქვს სხვადასხვა
tipi sadgureps. Amitom Helios Energy am șefuași romelic zi sadgureps, anvitareps. Ganihila șefuași romelic eheba miertebis adgiltan, guerze gantausebul zis electrosadgur. Tu sunt zis electrosadgur, zis gantauseba, arari sau ucilebeli, oi, osco, e bisertiltan. Nici el va scoada scoada gilze gantauseb, maciori sunt sadgize, sadat saciro, ihos, gamenațelebeli, selic, gazlieriba. Saiet tot gamațelebeli, selic, ideea că lui meore, et deba, gamațelebeli, selic. Tumța capitalului hargebis, o țipro centirom gamo, disesc, o magali macionebeli. Nu, principiul meu, mina gitra tromcuie, am șem cuași, sapasuri, gangari și bizdros, conda ormoții hidro, sire hidroelectrosadguris, bonaceni. Ic case, zis electrosadgur, ta dacă și evit arcofila, anu. Am șeit levarom, ce lobby sa ganiga, te se ganga da i hedosan. Arcofila, ganghiluași, imdena tramdena dați, aragua, ce este precedent. Am șeit levarom, zis sadgurie, ta mi-ar trebui, sa precedent, da, și oas. Arsebuli, bonaceni, sa putul. Și leba scoa precedenti dat, ghes, zis adgureptan, mi-am vorbit, anu, șeiz leba, amazem, ce loba, anu, se mechi, ria, am istui, șeiz leba, amazem, sau bari, șed, ghes, tu, e stare pic, neva mai inci, vala, stus. Memina Githrat Rom, de dialog, i s-a totari, șueni stilistica. Pirulic și Minda Githrat Rom, s-a chit, hebi, gane, hile, bazali, în parte, discuții, șemdec. Aia s-a chit, hrobe, s-a cehat cu șeh, da, hlovi, tertițile, istoriac, discuții. Maciori și hodrebi, iho, developereptan, soret matimotroni s-a putut să-l tebode, s-a la pe. Da, tunda ca avi cotigive, zis electrosadgure, zis developerebi, matan, ce are, are și hodra conia, tunda ca dresat conda și hodra. Am dor mat, se poate problema, ce înta și hodre, da, ce înta discuții, arce ce-mi toa și are, da. Tava, ca ghit, zis ganhiluat, comisia și hteba, s-a zugat dobru, mosmenebis, s-a zugat statuis absoluturat. Helmisat Tomi, discuții s-a putut zeaserom, am putut avea naiv problema. Șoanieri, Matan Ugzar, anu, ert mușon la Chen Sheguizli Aut 4, mes anadzuireb, san pirikit, aia peps, agat garcol proiect. Ai pactobriu dana harjeptan rom, mihos mi muli ambominas, ert asociația și esic nebodou, că te se vidre cu atis rom, dat genli costari piano, rom adzuireb proiect, Sheguizli, ert mușon la 4. Cine vrea să-l vimeore, ce e conia, ce e sebi, rodesat, sadgurs, magalitat, ksel, zemierte, ușde boga, uprometi, vidre sadguri, ce ne bloba. Anu, ce e ormoci, ce e sigan, vihilet, sadac, e spasi, gamo, uhanet, gasa șolo, e buli, pasi, samoci procenti. Cam iget, anu, rați harjebia, imi samoci procenti, ormoci, ce e si iho gahiluli. Rați e heba, gana hleba de energie, vis asociația. Da, dridam da arce, mi se ce matan zalian, cidro contacti guac, are problemul sa cât se gimșelia, da mogui guarebia e sa cât hi, sored matim odhone bi sada, sa ce roi vdea gaum neream, tom arce hlara, sara naeri, problema matan discuții, sam sa cât hebze tundați. Ce si samo cum e de vișem, de gmohtam, xelista erteva, i ouca precedente. Ucasrava, tverga. Ce si samo cum e de vișem, de tu mohtat, coxelza da erteva, ucoe. Iku aseti precedenti. Tu ce ar copila? Tat rotsamo kmedeses. Minda githrat ro es dadgenileba zalashevida teberualshi, chven gvak angarishgebis tsesi, romlis mikhevtat viqebt regulevat kompaniidan angarishgebas, jer angarishgeba ar migviqia, tuntsa pirolad informatsiit aktivroba sakmaot magalia. Ki batono, madlova batono ugzar, kargia ro mas tvkat diskusis rezhimshi midioda am gadatsqotlis miqeba da akhla dzghia. Semechi am discutat și cu stilistica. Kibatona, Nugzar, Berzei, Ocenistul Mairomet, Semechi, Electroenergie, Departamentul Directorie, Madloba, Masčartu, Stuista, Informație, Stuist, Canalul Zodgada, Semas, Morigim, Steloba, cu Egana și Hutigi, Mobilul, Internetis, Aukcioni, Șasatare, Vlad, Comunicație, Bis, Comisie, Sajaro, Consultație, Fsic, Reps, Comisie, Informații, Sajaro, Consultație, Bis, Mizani, Aukcioni, Gamut, Hadeba, Mdepolo, da, interese, Vulpir, Smiece, Sașu, Aleba, Armoad, Ginos, Sakutari, Mosas, Rebebi, Aukcioni, Spiro, Bepten, Daga, Ushirebit. Ramde Andrija Luria, Pasebi, Romelic, Hutigi, Mobilul, Internetis, Licenzii, Samsurul, Operatore, Bis, Tuis, Tat, Gindam, Ramde Nat, Șesabem, Baistres, Arse, Realobas, am kithobis dasma pirvel rikshi satelekomunikatsio bazris msul motamasheebtan tsadet PMG, tumtsa mat maregulirebli tsarmodgen saauktsiono pirobebze komentaris gaketeba am etapze aris urves. Sire da sashuelo telekom operatorebis asotsiatsiis khamzgoneli uchase turiki ambobs rom maregulireblis mkhridan tsarmodgenli pasebi kartuli bazris adekvatoria da mas sabolo mokhmarebelze gavlena arekneba. Chiria shemtkhovebi
Machovic, Trevisovic, Trevisovic, Zahadi, Pusich, Tis, operatorii, licenzie, șmele, masupe, arașce, vasașule, bără, steli, arașe. Ei s-a tonat, o lavare, ce ați văzut, o bolă, o poară, bă, tarife, stă, harge, stă, n-a spus, pita, bă, și ce, hoga, capitalul, tonat, stă, sau operatorii, stă, n-a mito. TikTok, sorry, ai smog, o lavare, orientate, bă, obi, spune, servicii, tot ce Daniel, vii, interese, vii, dar, n-a dat, sorry, vii, s-a spus, se va gata, pa se bis, s-a zis, pa se bis, ce, cine, vii, spune, tot, n-a dat, stă, pa se bis, se ne bat. Dar nu cei nauti picnocuri, s-a gata, de patru pase, dar nu vii, da, s-a zbor normalul, da, nu vii, concurenții, da, da, nu vii, da, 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 Ugh, mai legam uște, pe șem de ghid, da, da, pe ugh, am uște, ba, iroi, ceartul, ne gadam să iei, da, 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 da,